გამარჯობა! დღეს ჩვენ ვნახავთ თუ როგორ ვიშოვე მკვლელი პაიკი. თუ არ ვცდები, ეს თამაში უნდა იყოს. ხო, ეს არის, ნუ ეხ ჩემ მეგობართან ვითამაშე რა. ჩემ მეგობართან ვითამაშე და კი ის არის რა, ცოტა სუსტი მოთამაშე კი არის, მაგრამ მაინც ჩემი აზრით მაინც მოგეწონებათ ესა თამაში როგორი იყო რა, უბრალოდ რო განახოთ. ე ხო 500 რაღაც რეიტინგი აქვს, 4 უხეში შეცდომაო. მოდით დავიწყოთ. წიგნები ნუ გასაგები არის. მადლობა დათუნას, რომ ისე ეს ის მომცა. აქ საკმაოდ ბევრი წიგნი გამოვიდა. ხუთი წიგნი გამოვიდა. კარგი მხედარი, მერე პაიკი, მერე მოკალი ხო. აქ ის არის რა, ეს პაიკი ნუ ნახეთ, მხედარი ჩანგალზე დაიჭერს ლაზერს და ეტლს, ამიტომაც ეს პაიკი ერთადერთი ის არის დამცავი. შემდეგ კუ უნდა გააგდო. მე როქი გავაკეთე, მერე ნუ აქ უხეში შეცდომა დაუშვა. მე კუ მოვკალი, მე მხედარი, ასევე მხედარიც. მერე აქ კუ გამოუშვი. მხედარს რატომ იჩვენებს ზუსტად არ ვიცი, მაგრამ არა უშავს. ნუ კარგი, აქ მხედარი გამოუშვა, მერე პაიკი ავწიე. შემდეგ მანაც აწია მოვკალი ისა, მოიცა რა მოვკალი, მხედარი თუ იყო თუ კუ, მხედარი. კარგი, შემდეგ პაიკები გავცვალეთ და მე ერთი პაიკი მოვიგე. ხო, ნუ აქ სამწუხაროდ ეს შეცდომა დაუშვა, მაგრამ მე არ მოვკალი ლაზერი, იმიტომ რომ შანსი მივეცი, ჩემ მეგობარია და. კარგი, შემდეგი სვლა ისევ აქ დაბრუნდა. მაგრამ ამჯერად პაიკი ავწიე, შემდეგ ეტლი გამოვიდა, შემდეგ აქ ლაზიერი გავწირე, იმისთვის რომ ეტლი მომეგო. და ეხლა მხედარი მხედარზე ვართ. მხედარი გამოვიდა, მე პაიკი ავწიე, მხედარი ამოვიდა, მე ეტლის გამოშვება დავიწყე აქედან, შემდეგ ნუ ეხლა წინ მომყავდა მოვკალი ეს პაიკი, შემდეგ ეს მოვკალი, შემდეგ ეს, არა, ჯერ ქიჩი გამომიცხადებია. მერე აქ ეტლი დავიცავი. და მერე მეფე აქ არის, როგორც ხედავთ, ჩაკეტილია. ხო, ნუ მე აქ პაიკი ავწიე, მეგონა რომ მოკლავდა, მაგრამ არ მოკლა და მე მოვკალი მაგიტომაც. ხო, ნუ აქ პაიკის აქ მხედარი არ გამიცვალა რატომღაც და ეს პაიკის შამათი გახდა გაუჩერებელი. მადლობა დათუნას. აი დღესაც კიდე სულ ეს იყო, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. მე კიდე ამით დაგემშვიდობებით, ნახვამდის. და ხო, ასევე უკვე ეს მკვლელი პაიკის მიღწევა იყო თანოსის მეექვსე მარგალიტი, ასე ვიტყვი.